მოგესალმებით. ქალების მონაწილეობა პოლიტიკაში წლების განმავლობაში იყო და არის დამოკიდებული სხვადასხვა სახის ბარიერთან, სირთულესთან თუ ცრუ წარმოდგენებთან საზოგადოების მხრიდან. ქვეყანაში შექმნილმა პოლიტიკურმა კრიზისმა უფრო ცხადყო თუ როგორი შერჩევითია დამოკიდებულება ქალი პოლიტიკოსებისა და კაცი პოლიტიკოსების მიმართ. თუ რა ფაქტორები განაპირობებს მოცემულ რეალობას, ჩვენ ვისაუბრებთ იდა ბახტურიძესთან ერთად, იდა პლატფორმა ქალების საქართველოდან ერთ-ერთი ავტორი და ქალთა უფლებადამცველია. მოგესალმებით იდა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. საინტერესოა თქვენი ხედვა, თქვენი შეფასება, რამდენად კონსტრუქციულია ოპოზიციის თუ მართველი პარტიის მხრიდან გადადგმული ნაბიჯები და რამდენად იკვეთება დაინტერესება კონკრეტულად ხალხის საჭიროებების მიმართ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ну, რაც შეეხება ზოგად პოლიტიკურ ვითარებას, ბოლო თვეებია ჩვენ ცხოვრობ პრაქტიკულად პოლიტიკურ კრიზისში, რაც სრულად მიღმატოვებდა ყველა მიმდინარე სხვა საკითხს, რაც რეალური პოლიტიკის ნაწილი არის. გულისხმობ იმ სოციალურ თუ ეკონომიკურ საკითხებს, რაც ყოველდღიური გამოწვევის სახით უდგას საქართველოს მოსახლეობას. და სწორედ ამიტომ იყო ჩემთვის განსაკუთრებულად საგანგაშო ეს გაწელილი პოლიტიკური კრიზისი და მხოლოდ საუბარი იმაზე, ვინ სად უნდა შევიდეს თუ როგორ უნდა შევიდეს, რომ პრაქტიკულად პოლიტიკურ დღეს წესრიგი კი მხოლოდ ამით იყო დაკავებული. განსაკუთრებულად დაიჩანდა ამ თვეების განმავლობაში, რომ აი ნამოხვანის საკითხი ვერ იქცა ერთ-ერთ მთავარ პოლიტიკურ საკითხად. მე ვიყავი მომხრე, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხერხებულიყო კომპრომისი. და ეს კომპრომისი ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ ორივე მხარეს გარკვეული რამეები უნდა დაეთმო. და ნუ ჯერჯერობით ეს კომპრომისი ბოლომდე არ არსებობს, მაგრამ მაინც მე მიხარია, რომ გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა ამ კუთხით. ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი კვლევისა თუ დისკუსიის მომსწრენი ვართ, რაც უშუალოდ ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობას და გადაწყვეტილების მიღებ პოზიციებზე უფრო მეტი ქალის ხილვას უკავშირდებოდა. თქვენი შეფასებით, რა განაპირობებს ამგვარ რეალობას, რომ ქალებს ჯერ კიდევ ძალიან დიდი ძალისხმევა და ბრძოლა უწევთ იმისთვის, რომ პოლიტიკაში მოხვდნენ და დაიმკვიდრონ ადგილი? აი ბოლო დროს, ბოლო დღეების ამბავს თუ გავიხსენებთ, გულისხმობს სალომე სამადაშვილის მიმართ გამოხატულ რეაქციას მათივე პარტიის ამომრჩევლების მხრიდან. ეს ნათელი მაგალითია რეალურად რა დამოკიდებულებები და როგორი ძლიერია მათ შორის მიზოგინია და ქალთმოძულეობრივი დამოკიდებულებები ამ საზოგადოებაში. ეს არ იყო კრიტიკა პოლიტიკოსის მიმართ, რომელმაც განსხვავებული პოზიცია დაიკავა და შეიძლება გააკრიტიკო. ეს იყო გენდერული ნიშნით მობილიზებული აგრესია კონკრეტული ქალის მიმართ. იმისთვის, რომ ამ ტიპის ბარიერები რეალურად არ არსებობდეს, საჭირო ხდება ფიქრი გარკვეული მექანიზმების შემოტანაზე გულისხმობ გენდერულ კვოტებს, რომელსაც უდიდესი წინააღმდეგობა შეხვდა ამ საზოგადოებაში. როდესაც ვისწრებთ გენდერულ კვოტებზე საუბარს, იმდენად არასერიოზული იყო ამ საკითხის აღქმა საზოგადოებაში, რომ სულ იყო ქილიკის და სიცილის საგანი. პარტიული აქტივი და პარტიის წევრი ქალები საქართველოში დაახლოებით 40% არიან და მე როდესაც ვუყურებთ ვინ ხვდება სიაში, ვინ არის რეალური გადაწყვეტილების მიღები პარტიაში, იქ ვერ ვხედავთ ქალებს. იდა, რა სახის პრობლემები და გამოცდილებები იკვეთება ამ შემთხვევაში? რა სახის პრობლემებზე, ბარიერებზე საუბრობენ ქალები? ქალების მონაწილეობაზე როცა იწყება საუბარი, სულ იწყება საუბარი კომპეტენციაზე, რომ თითქოს არ აქვს თანდა კომპეტენცია ქალებს საქართველოში. მაგრამ თუ კი ასევე სტატისტიკა შევხედავთ, ხომ
უფრო მეტი ხალი იღებს გარკვეულ საფეხურზე, მით უმეტეს თუკი ამას სადოქტორო საფეხურზე შევხედავთ, მაგრამ სამაგისტრო საფეხურზეც უფრო მეტი ხალი იღებს თითქმის ყოველწლიურად განათლებას, უმაღლეს განათლებას ვიდრე კაცი. ან თანაბარია ხოლმე ეს სტატისტიკა, ანუ ის რომ განათლება აკლიათ ხალებს გარკვეულ სფეროებში, ეს ასე არ არის თუკი სტატისტიკა შევხედავთ, მაგრამ თუკი ჩვენ პოლიტიკურ კომპეტენციაზე ვისაუბრებთ, ამისი ნაკლებობა ზოგადად ქვეყანაში არსებობს, ხო? რა არის ინსტრუმენტი პოლიტიკაში მოსვლის, ხო? მთავარი ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი არის პარტია და პარტიული სია. პარტიის რამდენიმე ლიდერი კაცი ცენტრში, თბილისში ჯდება, არ ჩება რესტორანში მაგიდასთან და იწყებს სის ჩამოწერას იმის მიხედვით, ვინ სჭირდება მას პარლამენტი იქნება ეს თუ ადგილობრივი არჩევნები შემთხვევაში. როგორ უნდა მოხდეს ხალი პოლიტიკაში? აღმოჩნდა რომ ის სიაში ვერ ხვდება, ბიულეტინში ვერ ხვდება, საარჩევნო ბიულეტინს გულისხმობ და ამომრჩეველს არ აქვს არანაირი ბერკეტი გადაწყვეტილება მიიღოს ხალები მოიყვანოს პოლიტიკაში. ანუ მთავარი ბერკეტი არის პარტიაზე და ამიტომ იყო ჩვენი ეს გადაწყვეტილება, რომ როგორ მოვუაროთ ამ პრობლემას, რომ სავალდებულო გენდერული კვოტები შესაძლოა ყოფილიყო ერთ-ერთი გამოსავალი და არა, ჩვენ არ გვაქვს ამის ილუზია, რომ ეს ყველა პრობლემას მოაგვარებს, მაგრამ აი როცა ამ პრობლემას ასე ჩაურმავდით და მთავარი პრობლემა ჩვენ დავინახეთ პარტიებში, იქ მივხვდით, რომ იქ რაღაცა ტიპის რეგულირება შესაძლოა გამხდარიყო ამის დამზღვევი ან მინიმუმამდე დამყვანი. წლების განმავლობაში იყო პარტიებისთვის ფინანსური წახალისების ხერხი, რითაც შეიძლებოდა ქალების პოლიტიკური მონაწილეობა გაზრდილიყო. რამდენად საკმარისია ეს დროებითი სპეციალური მექანიზმი ქალების გასააქტიურებლად, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში და რა არის საჭირო იმისთვის, რომ უფრო მეტი ქალი ვიხილოთ პოლიტიკურ კლასში, პოლიტიკაში? ყოველ 10-20% თუ იქნებოდა განსხვავებული სქესი, მაშინ აძლევდა სახელმწიფო დანამატს ბიუჯეტიდან და აი სწორედ აქ ასეთ ხრიკს იყენებდნენ პარტიები, რომ ათეულის ბოლოში სვამდნენ ქალებს მხოლოდ იმისთვის, რომ ფული აეღოთ. და რეალურად საქართველოში დღეს 15 პარტია იღებს გენდერულ დანამატს, იმიტომ რომ სიაში შეიყვანეს ქალები, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ქალები არ ხვდებოდნენ იქ, რისთვისაც ამ პარტიებმა რეალურად დანამატი აიღეს. ის შიში, რომ კვოტები შეიძლება პოლიტიკაში გააჩენს არაკომპეტენტურ ქალებს, საერთოდ არ მაქვს, იმიტომ რომ ეს პარტიაზე დამოკიდებული, თუ კი ზოგადად ასეთი მიდგომა აქვს, რომ რა ვიცი, ნათესავებს, რაღაც მეგობრებს სვამს სიაში, ასე ჩასვამს ყველას, მაგრამ ამას, რა თქმა უნდა, ეს კანონი ვერ მოაგვარებს. ეს პარტიის გადაწყვეტილება და სტრატეგია. ქალებისთვის ხშირად ხელის შემშლელი არის საზოგადოებრივი აზრი და ის ცრუ წარმოდგენები, რაც არსებობს ქალების აქტივიზმთან დაკავშირებით პოლიტიკაში. ძალიან ბევრი მითი და ასე ვთქვათ, სტერეოტიპული ხედვა არსებობს, მაგალითად ის, რომ პოლიტიკა არის ბინძური, პოლიტიკა არ არის ქალის საქმე, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული შეხედულებები, ასე ვთქვათ. რატომ ხდება ამ ცრუ წარმოდგენების და ხედვების კვლავ განმტკიცება, რატომ ვერ ხერხდება მათი გადახედვა? აი მაგალითად, როდესაც ხარ დედა და პოლიტიკაში პოლიტიკოსი ხარ, არავინ არ ითვალისწინებს, და ეს ვისაუბრია ჩვენ პოლიტიკოს ქალებთან, არავინ არ ითვალისწინებს იმ მოცემულობას, რომ მაგალითად ღამე, როდესაც შენ 9 საათზე ჩანიშნავ პარტიის შეხვედრას, იქ შესაძლებელია მეძუძურიდე და უბრალოდ ვერ მივიდეს მოცემულობიდან გამომდინარე, ხო? ასეთი სამუშაო გარემო ხშირად არის მტრული ქალებისთვის, ხო? უბრალოდ მოუხერხებელი და ერთ შეხვედრას დააკლები, მეორე შეხვედრას დააკლები, რაღაცას ვერ მოისმენ, რაღაცას ვერ გაიგებ, უკვე ნიშნავს, რომ აღარ ხარ სრულყოფილად ჩართული ამ პროცესში. გარდა ამისა, რაც თქვენ ახსენეთ, ხო, ეს სტერეოტიპული დამოკიდებულებები, რომ პოლიტიკა არის ბინძური და თითქოს ამ სიბინძურეში კაცის მონაწილეობა შესაძლებელია და რატომღაც ეს ქალი არ ვიცი რა განსაკუთრებული სიწმინდის მატარებელია, რომ მას თუ სურვილი აქვს ამ პროცესში არ აქვს უფლება რომ მონაწილეობა მიიღოს. რა თქმა უნდა, ესეც სრულიად გაუგებარი არგუმენტია, ხო? თუკი სიბინძურია, რა ვიცი, ხა რა ვიცი, ადამიანს რატო არ ეხება ყველა ადამიანს და რატო არის განსაკუთრებული აკრძალვები ქალების მიმართ ამ სიბინძურეში რა მონაწილეობის, ნუ ეს
ესეც რა ვიცი რას ნიშნავს სიბინძური ასევე ცოტა არ მესმის ბოლომდე და მესამე ის რომ რეალურად რესურსები რაც ჭირდება პოლიტიკაში მონაწილეობას ესეც ნაკლებად არის ხალების მხარეს ისევ ამ არათანაბარი რესურსების გადანაწილების გამო, ხო, რომ გადავხედოთ ეკონომიკური უთანასწორობაც, მათ შორის განსაკუთრებულად ქალებს ეხებათ, იმიტომ რომ ისინი არ ფლობენ ხშირად მემკვიდრეობას, სახელფასო სხვაობები მოქმედებთ მას შემოსავლებზე და სხვადასხვა მიზეზები, რატომაც ქალები ვერ აკონტროლებენ იმ ხელ რესურსს, რასაც კაცები და ტვირთი, რამდენიმე მაგი ტვირთი, რომელიც გაზრდილია, სწორედ იმის გამო, რომ პოლიტიკა მოითხოვს კიდევ უფრო მეტ ძალისხმევას და შეიძლება ეს არ არის ესეთივე სამსახური, როგორც დაუშვათ, სადღაც მიდიხარ 9 საათზე და ამთავრებ 5 საათზე, ხო, როცა საარჩევნო კამპანიაში ხარ ჩართული და ასე შემდეგ, იქ ეთერებში უნდა იარო, იქ გამომჩეველ შეხვდეთ და ასე შემდეგ, სრულად ამოვარდნილი სამუშაო გარემო, ესეც და პლუს ამ ქალს, რომელსაც საოჯახო საქმეები აქვს შესასრულებელი, იმიტომ რომ მარტო ხელა დედა ხშირად მიხვდათ იმისა, რომ შეიძლება ქმარი ყავს და გულისხმობ მარტო ხელა, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა საოჯახო საქმეების მხოლოდ ქალებზეა გადმოსული ერთპიროვნულად. აი ამ მოცემულობაში შეიძლება ქალს უბრალოდ აღარ გაუჩნდეს სურვილი პოლიტიკაში ჩართვის, იმიტომ რომ იცის, რომ დამატებითი ტვირთია. კაცი პოლიტიკოსის შემთხვევაში თუ კი მას არ აქვს შესაბამისი განათლება, სულ სხვა სფეროდან მოდის მაგალითად, არ აქვს კვალიფიკაცია, კომპეტენციები, მის მიმართ მაინც არ არის, ასე ვთქვათ, საზოგადოების მხრიდან უნდობლობა და ეჭვი, რომ ვერ შეძლებს საქმის სრულყოფილად შესრულებას. მაშინ, როდესაც ქალი პოლიტიკოსების შესაძლებლობები და პროფესიონალიზმი მუდმივად არის თითქოს ეჭვის ქვეშ დაყენებული, რაც არ უნდა აკადემიური განათლება თუ უნარჩვევები კონდეს ამ სფეროსთვის ძალიან შესაფერი, ასე ვთქვათ. გეთახმებით იმაში, რომ უბრალოდ იმდან დაყოფილია ეს სფერები, რომ იმ თავითვე ითვლება, რომ პოლიტიკა კაცმა ხომ ისედაც იცის. ანუ რა უნდა ისწავლოს და ქალმა რატომაც არ იცის. და მაგალითად, თუ კი აი ადგილობრივ დონეზე კანდიდატებს განიხილავენ ხოლმე, აი საკმარისია კაცი იყოს კარგი თამადა და არ ვიცი, კარგი, რა ვიცი, მე საშუალო დონის საჯარო მოხელე, რომ საკმარისია, მისი კომპეტენცია უკვე პოლიტიკურიც არის, ესე იგი, მაგრამ ქალი, რომელიც არის თემის ლიდერი, რომელიც უამრავ საქმეს აგვარებს რეალურად და პრაქტიკულ ცხოვრებაში ამ კონკრეტული თემისთვის, იმას თურმე კიდევ კომპეტენცია აკლია. ქალი პოლიტიკოსები ხშირად ხვდებიან სხვადასხვა მიზეზით, არამხოლოდ სფეროსთან დაკავშირებული მიზეზებით, არამედ სხვადასხვა ფაქტორით გათვალისწინებით დისკრიმინაციის მსხვერპლი, თავდასხმის მსხვერპლი, მაგალითად ვიზუალის თუ სხვადასხვა გადაწყვეტილების გამო. აი ამ შემთხვევაში სოლიდარობის და მხარდაჭერის მნიშვნელობის შესახებ როგვითხრათ იგივე კოლეგების, საზოგადო ების ოჯახის წევრების მხრიდან, რადგანაც ძალიან ბევრი გოგონასთვის თუ სხვა ქალისთვის, როდესაც ქალ პოლიტიკოსს ხედავენ, არის მისაბაძი მაგალითი, რომ იქნებ მათაც შეძლონ ერთ დღეს სწორედ ამ სივრცეში საკუთარი თავის პოვნა. მადლობა ამ კითხვისთვის. კი, ქალი პოლიტიკოსების არიან როლ მოდელი სხვა ქალებისთვის და შეიძლება გახდნენ мотиваცია სხვებისთვის, რომ ჩაერთონ პოლიტიკაში, მაგრამ ჩვენი მოცემულობა იმდენად დაუნდობელია ქალების მიმართ, ჩვენ გვახსოვს სანამ სალომეზე ვისაუბრებთ, წინა წლების გამოცდილება, როგორ ექცევიან ქალ პოლიტიკოსებს პირადი ცხოვრების შანტაჟით, ხომ? აი ასეთ მოცემულობაში, ისეთ ქვეყანაში, სადაც ქალების სექსუალური ცხოვრება სრულად აკრძალულია და ამ ვითარებაში ასაჯაროვებენ კონკრეტული ქალების სექსუალურ ცხოვრებას, აი ამ მოცემულობაში ძალიან რთულია ვისაუბროთ იმაზე, რატომ არ არიან ქალები დღეს პოლიტიკაში ისეთი აქტიურები და ისეთი მაღალი, როგორიც უნდა იყვნენ. აი ამ ბოლო შემთხვევამაც დაადასტურა, როგორ ექცევა ქართული საზოგადოება ქალ პოლიტიკოს, აბსოლუტურად დაუნდობელია. იმიტომ რომ მეორე დღეს იგივე პარტიის ლიდერმა თქვა პრაქტიკულად იგივე რამ, რაც ამ საომე სამადაშვილმა,
საერთოდ იმავე პარტიის სხვა წევრმა, რომელიც გასულია გულისხმობ გრიგოლვაშაძეს, წავიდა და ხელი მოაწერა და რა ვიცი, ისევ მანდატი, რომელიც ეგონა ყველას, რომ აღარ ჭირდებოდა, აიღო. და აი ამ მოცემულობაში ერთადერთი, ვინც სასტიკი შეტევის ობიექტი გახდა მათივე პარტიის წევრებისგან და ეს არის საგულისხმო, იყო მხოლოდ ეს ქალი. და მე სულ ველოდები ხოლმე და განსაკუთრებით მინდა ვნახო სხვა პოლიტიკური და პარტიული განსხვავების მიუხედავად ასეთ შემთხვევებში განსაკუთრებული ერთიანობა ქალების. რეალურად ეს ყველა მათგანს ეხება, თუ კი ამ ერთ ქალს უბედავენ, ნუ ყველამდე ჩათვალოს, რომ შემდეგი შეიძლება იყოს თვითონ. ამიტომ განსაკუთრებული რეაქცია უნდა გქონდეთ ხოლმე ასეთ ყოველი ასეთი შემთხვევის დროს. ბოლო საოცრებლად უნდა კითხოთ შეჯამების სახით გენდერული თანასწორობა პოლიტიკაში, ქალების თანაბრად წარმოჩენა, მათი ხილვა გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციაზე, მათი გამოცდილების ხედვის საჭიროებების გაზიარება, გაჟღერება, როგორ რეალობას მოგვიტანს, რა მნიშვნელობის მატარებელია უფრო მეტი ქალის ხილვა პოლიტიკაში. უკეთესები ვართ და უკეთეს პოლიტიკას შევქმნით, ქალები ამას არავინ არ ამტკიცებს. განსხვავებული არის ჩვენი გამოცდილებები და ამიტომ პოლიტიკა, რადგან არის მონაწილეობითი სფერო, სადაც ამ კანონების და პოლიტიკის შექმნაში ყველა ის ინტერესთა ჯგუფი უნდა მონაწილეობდეს, ვინც ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, ხო? მნიშვნელოვანია, რომ ქალები იყვნენ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში სრულად არაბუნებრივია მოცემულობა, როდესაც გამომრჩევლებიც უმრავლესობა არიან ქალები და აქ ვერ ვხედავთ გადაწყვეტილების მიმღებად ქალებს. უბრალოდ ამაზე რატომ არ უჩნდება არავის კითხვა, ეს როგორ ხდება იმ ქვეყანაში, სადაც თითქოს ქალები განათლებასაც იღებენ, თითქოს კომპეტენცია არ აკლიათ, რატომ ხდება, რომ ამ ქალებს თუმე მასიურად პოლიტიკა არ აინტერესებს და მასიურად მხოლოდ კაცებს აინტერესებს. აქ უნდა დავსვათ კითხვები და მგონია, რომ არგუმენტებიც მოიძებნება და არგუმენტები მყარი მოიძებნება, თუ კი უბრალოდ ჩავუღრმავდებით. არ შეიძლება, რომ მაგალითად ადამიანს, რომელიც საერთოდ არ ყოფილა ბაღში და შვილი არ მიუყვანია და საერთოდ არ ქონია რაღაცა ტიპის შეხება, თუნდაც ჯანდაცვის და სოციალური რაღაცა სხვადასხვა სერვისებთან, ისეთივე პრიორიტეტი იყოს, მაგალითად ბაღის თუ სხვა საკითხები, როგორც ქალისთვის, რომელიც ყოველდღე, რომისთვისაც ეს არის ყოველდღიურობა. უბრალოდ იმიტომ ვერ მიდის სადღაც, რომ ბაღი არ აქვს იმ სოფელში, ან წყალი არ აქვს და მთელი დღე ხარჯავს ამ წყლის მოგროვებაში და მე ამ წყლის გამოყენებაში, რომ სარეცხვი გარეცხოს ან ჭურჭელი. ამიტომ ეს ის საკითხებია, რომლებიც ყოფს ქალებს და კაცებს პრიორიტეტების მიხედვით. კაცებისთვის რაღაცა სხვა პრიორიტეტებია, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია და ქალებს უბრალოდ არ გაგუჩნდება, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრების ნაწილი ეს არ არის, ასევე არის ქალების შემთხვევაში. ამიტომ რატომ უნდა იყოს ორივე თანაბრად წარმოდგენილი, მე მგონი ეს ამაზე უბრალოდ უამრავი არგუმენტი არსებობს და რაც შეეხება იმას, რაც მოაგვარებს, მოაგვარებს უბრალოდ იმას, რომ მხოლოდ ერთი ჯგუფის პრიორიტეტების მიხედვით არ გადაწყდება ამ ქვეყნის პოლიტიკური დღესწესრიგი, ის თუ რა კანონები არის მნიშვნელოვანი, რა რესურსი როგორ გავანაწილოთ ისე, რომ თანაბრად მოხმარდეს საზოგადოებრივ სიკეთეებს და ბევრი აი ეს მაგალითი, რატომაც უბრალოდ მნიშვნელოვანია, რომ დემოკრატია ამას გულისხმობს, ხალხის მონაწილეობას და ხალხი არის ამ ქვეყანაში ქალებიც. დიდი მადლობა იდა, რომ იყავი სტუმარი და გვპასუხობდი ამ ძალიან მნიშვნელოვან კითხვებზე, ამ საუბრობდით ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. მადლობა თქვენ, რაღაც ცოტა ისეთი უცნაური და ექსტრემალური გამოცდილება იყო.